საღამო მშვიდობისა, მოგესალმები ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ყველაზე მხიარული გადაცემა ანეკდოტების შოუ. მოკლედ, მე და ჩემმა გუნდმა დღესაც შევეცადეთ, რომ ძალიან კარგი, საინტერესო რაც მთავარია მხიარული სტუმრები წარმოგვედგინა თქვენს წინაშე. მაშ ასე, ყურადღებით, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან: ყვითელი სავარძელი, ბაჩუკი დოღონაძე, ირაკლი ისოდნაძე, იგივე ხიჩინიჩი. მოდია, მოდია. აი კიდე რატო არ შემოხვედი? არა უშავს, მოდი კაცო, მოდი, ასე შემოგევლე. ესე მოდი. ხიჩინი რა ვახერ კიდე. თქვენ როგორ ბრძანდებით სამშემოლო? გადასარი. ბარავდეთ აჯამეთის მაცხოვარი, გოგის გარუგდებელი, მოსლევის წინა გიორგის ღიბულის ხვაჯვარი. კარგი. მოკლედ, უნდა წარმოვადგინო ახლა აუცილებლად ლურჯი სავარძელი. მაშ ასე. შოტიკო ნოზაძე და თემურ რევია. ხო? მოგწამთ? გამარჯობა. როგორ ახართ? კოვიდ სალამი, კოვიდ სალამი. დაგძანდით, დაგძანდით, ესე იგი, აღწონებული ვარ თქვენი სტუმრობით. უნდა მეთქვა, კეთილი იყო შენი, აშკარად დიდი ფეხი გაქვს 50. კაი ფეხი, კაი ფეხი. 9 თუ რამდენია? 8. 8. მაგრამ კაი. მაგრამ კაი. კი ბატონო. კი ბატონო. სუფთა გული და დაგლოცეთ რომ შემოვეთ ბადაბადონო. კი ბატონო. ესე იგი, რა შესაქმნა? დიო. პირველ რიგში მითხრა რომ მადლობა გადაგიხადო. რომ შორი გზიდან ჩამოხვედი და აპლოდისმენტებს იმსახურებს, ესე იგი, ჩააქცია ზესტაფონში, ხო, ჩემმა გადაცემა. კი ბატონო, კი ბატონო. ვანშიც. კი ბატონო. ანტიკურ ხანაში. ესე იგი, როგორ მოგმართო ვანსკი? შენ ზედმეტ სახელით თუ? როგორც შენ. თელი ჩემი სიყმაწვილიდან. მიცნობ და შენ როგორც. მოდი იყოს ვანსკი და ხიჩინი. კი აბა, მართიო, ცნობილი, მაგითო. კი ბატონო. მეგობარი, გასაგებია რომ რამიზესიც იყო თავიდან თქვენი და მეგობრების ჯგუფში ნამდვილად გამოგადგებოდა ერთი შეხედვით, ხო? მაგრამ ესე იგი, იუმორი სამბავში გაიცანით ერთმანეთი, სად გაიცანით? იუმორი სამბავში, იუმორი სამბავში. რომელი მეცვავთ რაღაცა, ვიცი რომ იქითაა ყველაფერი. ხო, არა. ვერ მიზნებს. ესე იგი, ვიცი რომ თეატრში არაფერი არ ხდება ამ ეტაპზე სამწუხაროდ კორონას გამო და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო ჩვენს ტელემაყურებელს რომ აიცერით რომ ყველაფერი გაიხსნას და გავაგზავნოთ ლაღი და მშვიდობიანი ცხოვრება ჩვენის მხრივ ეცდებით რომ გაგამხიარებლოთ, მაგრამ დამიჯერეთ ასე ჯობია. ხიჩი, მითხარ ახლა რა რა ხდება შენსკენ? მშვიდობა, მშვიდობა, ძალიან ესე იგი დიდი მადლობა მინდა რომ გითხრათ მოწვევისთვის, რა. ხო. რაფერ დევიწყო, რო დევიწყო, ესე იგი მინდა რომ დევიწყო და რა გავაკეთო პირველი მითხარით რომ შემოგელო ჩემის. გეტყვით მაგას, აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ ვანსკი ორივესგან რომ კარგი ისტორიები გეკინებათ და შევესდებით, შევესდებით აუცილებლად. უფრო ნამდვილი, უფრო ნამდვილი. აბა რა. მოდი ახლა შოთი, შენ მეგობარი გაგვაცანი და მოგვიყევი მის შესახებ. თემურ რევია, მე ახლა საქართველოსში არ მოგვაწევობ, საზღვარგარეთ. საზღვარგარეთ ყვებით ანეკდოტებს. რას მოგვაწევ თუ საიდუმლო არ არის? Ну, კავებს თამაშობდი. იუმორში რაღაც დოზი ჩართული ვიყავი, თუმცა შემდეგ 20 წელი რაღაც სხვა თემებში გადავერთე, იურისტი ვარ. აჰა. ჩემს პროფესიით მუშაობდი და ახლა შემოვერთდი ამ ლამაზ ხალხს, ლამაზ გუნდს. ძალიან კარგი. ესე იგი, მოსემართივარი ვარ. ხო რა. ხო და მოდი მაშინ ერთი სული. თუმცა დებიუტია მინდა გითხრათ. გაიხარ. ნერვიულობს, ნერვიულობს, მაგრამ არაფერი, ყველაფერი არის. ყველაფერი კარგად იქნება. ნამდვილად მოდი ჩვენი ტელემაყურებელი წელოდება აშკარად, იმიტომ რომ შესანიშნავი 4-ეული ყავს, როგორ გამოვიდა, ნახე. მაშ ასე, პირველი რაუნდი. მოკლედ, ძალიან მარტივია ჩვენი გადაცემის წესები. პირველი რაუნდის წესი კი შემდეგი გახლავთ თქვენთვის. ესე იგი, კარგად რომ ყვებით, რომ თვლით, ძალიან რომ გიყვართ, ან პირველად რომ გაიგეთ. აი, თქვენ გულს და გონებას რომ სიამოვნებს იმ ანეკდოტის მოყოლა, ის ანეკდოტები უნდა მოყვეთ და შეაფასებს ჩვენი ჟიური. მანამდე კი გეტყვით ერთს კიდევ რომ ჩვენი გადაცემის პარტნიორი გახლავთ ხაოს მარანი, რომელიც შესანიშნავ ღვინოს ამზადებს, პაატა გულიაშვილი, საფერავი კაციტელი და მოგებულსაც და წაგებულსაც ჩემგან გადმოგეცემოთ და ხაოს მარანი. ესე გადაცემის მე ვქეითო. რა თქმა უნდა, გავაკეთე, გაშა, რა იმეც გავიგე ეს კაცი 20 ლიტრი ღვინოს სვავს და მართლა პირი დაფჭაღი. რა პრობლემა არ, რა პრობლემა არ. რაღაცა პრობლემა მას მას მოხდება. ესე ყველაზე სანამ დავიწყოთ, ყველაზე უცნაური განსხვავებული სასმისტი ძიცი დაგილევიათ. დაჭვით.
ორხელიანი კაჭი. დაიდეთ აი გაფრთხილდით. რა ფერ ორი-ორი დრანახევრიან დავაცხი. იქ აქ თავისებური დალევა უნდა, მაგრამ უნდა ამუშაო პირი წვირი ყველა ფიზია. აა გიჩოქები და იქ გიწევს კაცი და უნდა დალიო, მაგრამ ახლა უღურა იქო მოდის ტალპა იქ. ხო. და უნდა დაიმორჩილო ტუჩი და უნდა და მე რო დავამთავრე ესასმი სადაც დავლიო, ხო, რო დავამთავრე ესას და ამოვარტკი წიხლია. ალა ვერც ვარ მეუთხარი შენ თქოსა, შენი უნორმოდე. ის აღარ მითხია მის ზერ. აგათო დაიკარგა. ჩააბარა ტაჭა ჯარჩი. აშკარად, აშკარად. რომელი ფაქტია, რომელი ფაქტია? იბადო. ასეთი განსხვავებული მაგ. ისე გვაქვს კიდე მეორე განსხვავებული სადგითიო ღამე ქვია. რა ქვია მაგას? სადგითიო ღამე. სადგითიო ღამე. ხო, სამლიტრიანი არის და რო გამეივლის, აქ ხوار სხვა, ვინო მეგობარს მაგას, ჩვენ მაგას ვენაცვალე. როა ქერო უნდა წევიდეს, არ წევიდეს და ქვევიდან მიწერია სადგითიო ღამე. იმას დაალებიებ და მიდის ეგრე. სადგითიო შენ. ო, მე დაწერე სადგითიო ზოგი ვერ გემურო დაჭერებია, კერო ქატამი დაჭერებია, სიმი დაწო ის. რო შეიძლება. მეც მექნება ერთი კითხვა, აი ვინ გიძლებს უფრასთან, ვინ გიძლებს? ახლა არა, არა, ყავდა ქირშეული კონკურენტები, ჩემი მეგობარი ერთი ყობა ბოხორ გიორგიევიჩ გურეშიძე. მაგრაც რა, ნუ ასე რა თქვა ნარამლი რა. ა მასე ასეთი გაბარიტების არის. გაბარიტები, სხვა პას საბჭო და კავშირის 6-გზის, 7-გზის ჩემპიონი ადრე ყობა. იყო 280 კილო. აჰა. თქვენ ეხლა კარგად გამოიყურებით ნამდვილად, მაგრამ 70 კილო დაიკელით, ხო? დაიკელი. კი ბატონო, საჯარტეში ვიძრონებოდი ხოლმე. ესე აშკარად ვატყობ, კარგი გადაცემა გამოდის აშკარად და აგიხსენით წესები და მოდი თამაში პირველი ანეკდოტი დაიწყოს ვანსკი. აა, არა ვანზია რა, თითქოს. ჩემი ხონებულის მაგაცი სამწუხაროდ არ არის და გარდაცვლილია და აცხონოს მისული გმართმა. აი ბავშვობის რა. ერთი ვანის კოლორიტი ყავს ეს. აიკო ხია კლიჩკა რა. და აიკო ხო. და მოდის ეს ჩიკაგო ბულსის ქურთუკი აცვია რა, ხარის ემბლემი და და წვიმაში მე და ბატიაოდ გავარ. აიკო შეიმასკი ბატია. ხო ვერი თელიზას თავი და აიგო, ჩიკაგო ბულსო ბალეში გო, ხო? არა, კაცო, იცა. აბა ლოს-ანჯელეს ლეიკერსო, ბიჭო. აჰა, იცა, აიცი რა, ლოს-ანჯელეს ლეიკერსო. აბა ტუშონ ახარ შენ. რა, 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 კაცო. კარგი, კარგი, ვარანი. აბა, მე ჩემი საყვარელი, ესე რომ ვთქვა, ანეკდოტი არის, ესეთი სიტუაცია არის. ჩამსხვერთან მივიდა არეულების დრო არის რა 90-იანი წლები და ჩამსხვერთან მივიდა კაცი ჩამისხი бенზინი და ეს იყო ერთი 250 60 კილო იყო ძლივს დადიოდა მართ ოპერატორ 800 ხომ ხო მივიდა ახლა ესე იგი ჩამისხი და ვერ ჩაგისხავ რა ქნა რამდენჯერ შემაწუხე რამდენჯერ მოხედიშ და მე ღوامან ავტომატი და როდენინა ხამან ავტომატი ამ სუქარმა გარბის ახლა შეეშინა ხო და ამასაც ისე აქ დამოღამებული აბა დეთქო ხშირი და დაწუხებდა ხოლმე ვიღაცა სადინოჩკაზეა დაგენებული ბახ ერთ წრის ეს ეს უკვე უკვე 5 მეტრაგე ირბინა და უკვე ქლოშინოს აღარ შეუძლია ხება კაცი და ბახ მეორე და გაჩერ და უკვე აღარა შემოუბრუნდა და შეიძლება და ხერი ვარ ვარ უოპრინდეთ უმართავ გამარტი რა მიდას მოიგზიოქი აგია ესე იგი, იცი რა მინდა გითხრა, შენ მაგარი ისტორიები გაქვს, როგორც ვატყობ და თუ კი რამე ამბავზე რამე გაგახსენ და არ მოგერიდოს, მიცხე ეგრე და არანაირი პრობლემა. ამბავი გამახსენ და თუ შეიძლება. ბატონო. ახლა მე ხიჩინი რომ ქვია, ბიჭკა ვასოცირდები, ახლა ხიჩინი, კუჩუკიჩი, ზარნაძე კლავს იქ ბიჭები ჩვენ მეგობრები. მოკითხა კაი ბიჭი. კი, ყველას, ყველას თელზეს დაფონს ვენაცვალე და მოვიკითხო მართლა ოქროს ბიჭები. მყავ და რო ჩაუბრძანდებით ყველას, რა თქმა უნდა, გაგაცნოთ რა. კაჭკი დაგვალევით. რა არის პრობლემა? სუფრაზე ვზივარ და სტუმრები არ ჩემ, როგორც ყოველთვის შეურითში ვარ ახლა ჩვენ ხო ვიცი სტაფონლები. ესე სადგიძელო სამბობს კუჩიკიჩი. ისეთი მაგარი ბებია მყავდაო. ესე იგი, სტუმარი რომ მევიდოდო 20 წან წიწილსო, 5 წუთში ძმაო გამზადილი იყო გაფურცული და აჰა ბრუნა და სარნაზე მიჩერებია. ა ბებია არ თუ სინდიოფელას ესე მიგადა. აბა ასე სინდიოფელა ხო ის როკნა. კარგია. სინდიოფელა ის არის ხო კაცო. ხო კაცო როკეში. აბა ასე გაიცი. მიდი შოთი დავაი. მოკლედ ეს ანეკდოტი
არის ბევრი შეიძლება ცნობილი იყოს, მაგრამ მე გავიგე რამოდენიმე დღის წინ და ძალიან მომეწონა და ძალიან ბევრი ვიცი. ძალიან. მოკლედ ტიპი მიდის ძმაკაცებთან ტირილით რა. 4 ძმაკაცია და ეს მიდის 4 ძმაკაცთან და ტირის ქვითინებს, რომ ვაი მე, ვაი მე, დედიკო, ვაი. რა მოგივიდაო კი, მაგრამ. უშიდო ბარში ვიყავიო და უცხოელთან ვსვავდიო. ერე რა გატირებსო ბიჭო? ერე უცბატო ხელი შემოპიცურეო ფეხზე და ბატო ხელი და ბატო ფეხზეო და რა მოხდაო ეხავ რა მო აგადო ფეხზე ხელი რა არაფერი არ არის. მე რა გადმოიხრა და მაკო ცათუ ჯებშიო აი ვიდიო და ტირისა ეს. ნუ კაროჩი არაფერიაო რა მოხდაო თრალები იყავითო და ნუ ხო აი მოკლედ არაფერი არ არის ესე დამშვიდ დაწნადიო. არა ვერ დაწნარდებიო მე. ტაქსი გამოისახა და სასტუმროში ამიყვანა და მიმარჩაო. და აი ვიდიო და ხო გადაირიან ახლა ესენი რა რა უთხრან აღარიციან რა რა გააკეთონ როგორ დაამშვიდონ ზოგმა ფუშენიო და ზოგმა ნუ ერთი გამოდგა და ნუ აი არაუშავს არავის არ ვეტყვითო ძმები ვართო ბოლო-ბოლო და ჩუმად ვიქნებითო რა არა იმეოდე და ვაიმე დედიკო ვაიმე ახლა რაღა გატირებსო ბიჭო მე ნატრება ჩემი გან კარგია, შენიერი. გამერ ხوار გაგახსენდა მონატრებასთან. მონატრებასთან დაკავშირებით? არა, არა, ესე დაკარგულთან მე. მიდი. ჯერ ბადუს. მიდი კაცო თამაშგარი მოყევი. თამაშგარი, ესე იგი. ერთი ჩემი მეგობარი აქ ჩემი არის, ხო ისრა ფერზომა ყველა სხვა სხვა ხალხი რო არის და 300 კილოიან ხალხი მაქვს საქმე ძირითადად. ხოდა გამევიდა რა და მუშოეს ხაი საფსახურში მუშოა. ვასკისთან საიდან აბა? ვასკისთან. ეს გამორჩეული. გამორჩე, ეს გამორჩეული კი არა, რაც ოღონ არ გვახსოვს, უბრალოდ აფერ გევიცანი ციფრალეში. ისე როგი ყურე ფამხება. მუცლები შიდილი. მუცლები შიდილი იყო, კი ბატონო და კენჭი გეგექნება ნაღველა. გამევიდა ხა. ეს შენის მაგაცი გამევიდა. სახელი უნდა ვთქვა, მაინც ზურია ქვია, მაგრამ სახელი ვარსახე, გვარი და ეს აღარ მინდა. აი, კი ბატონო. აი, ხოთხოთა ბიჭი გამევიდა და მენახინე მოუქნია ხელი. ხო. ეს მენახინე ახლა რანაირი არ ხო ის? ჩაღიაგებული ეს ის სარუჭკარო ვიციახ ხოლმე. ეს ვერცხლისები დაჟანგული ასე. ყველა ტიპიური ეს და სიფრიფანა ქუდი ქერო და ის ლარიანი პროსტები როარ ხო ის? ასე რომ ჩასულია ქუსლით. ე ამ რაი. ანუ ეს ტიპი არ ხო? შორტი კი რაღაც აჭრელებული რაღაც ანუ. სამედი ხო მოზვერი და მე გარკა მაგის დედავადილები. სამედი ხომ ბიჭო ჩამწია ბადარა ქვევით იქნება ნახოს ეს და ნაღდიო. დაშდა და როგორც მოუხვია თუ რა ჩებას მაგაცოს ვურიო და აგერა მოდის ბიჭო მოზვერი სამი დღის დაგარკული. გაინაგულე მოდის მოზვერი დაღლილია ხო და რა უნდა უთხრა ხლა მოზვერს აფერ უნდა განანძღო ამდენი ხანი რო ვეძე ბიჭო. ან შენ მოუკტი შენ პატრონს. ან რა ვიცი რა კიდე რა შეიძლება რო და არ გეღირსა არ გეღირსა სამგლე. სამგლე და ამა ხო აგერა მოდის ბიჭო. ესე თქვა ვანსკის ძალიან უყვარს შენი ისტორია, ვიტყვი როგორც კი ამთავრებს ეს მომენტალურად იმეორებს ფინალს. ენაცალი აბა რა. წარმოვიდგენია რა ის რა ტიპი იქნება. გამწარეულ სამედრე. შვედიერი, განდასარევი. აბა გისმით. მიდი თემა. ნახოთ იურისტი როგორი მიმოწოდება იურისტი. იურისტია მაინც რა კორიფეებთან. იმერელი. აჰა. გურული და სვანი. და პორტუგალიელი არიან თითფრინავში. აჰა. გახედავ იმ ამას სტაცემენ ხელს და მე ისვრიან თითფრინავია. შემოვარდა სტუარდესა ბჯრაშვებითო კაც ანეკდოტს გიფუჭებსო. კარგია. ესეთი მოკლედ. კარგია, კარგი. დასაწყისისთვის ძალიანაც კარგი. ანეკდოტს გიფუჭებსო. მოკლედ, შვენიერი იყო პირველი რაუნდი. მადლობა ბიჭებს და უნდა შევაფასოთ ახლა ჩვენ აუცილებლად ნახოთ ჩვენი ძირფასი ჟიური რა ქულას დაწევს პირველ რაუნდში ყვითელი სავარძლისთვის და დავიწყოთ ყვითელი სავარძლიდან. ნახოთ ბატონო. საინტერესოა. ჩემთვისაც და თქვენთვისაც. კი ბატონო.
Rua, Schwenieri, Rua Kula, Pivani, Raumi, Spisara, Ferini, Sudi, Aran, Arvid. Arvid, das ist ein bisschen nach Hivar. Hivar, Ton. Nachotaba, Lurgi Sauerzeli. Rua, Gada Sarevi, Sair, Tu Angari, Gaklaut, Ertit, Ertit. Schwenieri. Hivar, Ton. Esegi, Schwen. Tu ginda tramis, mokola tamashkare, arari problema, tu arada gadaval, meuri raundi da iknebi gagaxide tramis. Ebat eta pobriva. Ebat eta uzeta, problema mula. Mashase, meuri raundi. Meuri raundi, esebi, zalian martivia, vicebo, ekhla, ekranze gamuchteva, dgevandeli gadatsemis temebi. Asebi ikneba, ciprebi, ertidan ekusamde. Tkoi unda aerchiot cipri. Da romeli temat aghmochteba im tsipris ukan im temaze shesabamis gaagzilebt anikit sar ari choda nerviulobis edi arshe mashashe chven dgeudeli gaatsemis temebia restorani tevzaoba svanebi bavshvebi tsolkmari da ochakhi shegizliat ekhla modi davitsqot shotiko shengan 1-dan 6-amde aerchie tsipri 5 tsolkmari Moklet unda, kibaton, unda moklet. Tsolkmarze megori, zalyan bevri anekdoti arsebobs, amiton. Ki, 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 ki. Moklet. Kogos mshoblebi uchivian bichis mshoblebs. Aha. Ro shenma bichmao, chveni gogo gaopatiura da tsolkna moiqvanos, ra. Na moiqvanos uechveli. Mais mama eumneba ekha ro, ayo moiqvanso magramo. Այ հա ամխիլա սախլի դա կարմի դա մորով մակուսով, մագասում մողուլիսով, իյո կացոր ուրար մողուլիսով, այ ամդենի բաղբոստանիրով մակուսով, ամդենի կեկտրո բիտ միցարով մակուսով, ասամուշավելիով, մագաս մողուլիսով, Ամ խիլ առագաց ասվեր մողուարով դա, ամդերամ ես հոգոր մողուլիս։ Կարգի, կարգի, մոտ թկեն այր չէ տիխլա, էրդի դան եկուսամդ է, ծիպրիմ։ Եպսի, եպսի։ Սվանևի չէ մուկ արգով դա, Սվանևի չէ ունդա Ուջախշի, ակակունևս սեկտանտի. Հայա ուկե կայա։ Հակակունը ռոգաղ ուկար է միախ նամգացմա։ Շեխ է ամսեք տանդվա, դա ուկեր եխոյց երկցյան պեղտավով իմզանդեմի դա, չվեն ունա կատմոխի դետք են չվեն սեք տաշի դա, շեխ է դա պիրդա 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 պիրդ
იმას იმნერი დავადება ჭირდაო. არაფერი აღარეშვილო მაინც მოგდებოდა. ბიჭო ერთი გული სუგანო, გოჯი მოვიდა, ორი მოვიბდაო. 12 გოჯი სადაც იქნება ის გამიწოცხა და იქნება. კარგია. კარგია, კი ბატონო, შენიერი. გვასკი შენდანში. აა, შენ ა სამიანი და ჯამრთელობაო. იყო სამიანი და ჯამრთელობა. და აგეჩეო ბატონო, რესტორანზე ჯამრთელობა. იმა ყველაფერი და. ისე ახლა რესტორანი შენც რა მოხსნა და არ იქნებოდა ორიგო. არ იქნებოდა. იმდენი ისტორია გექნება რესტორანში, ამის მერე უნდა მოყვე რაღაც. თუ რამე იქნება, მე ისეთი გადაცემანო, ცოტა ვცლათ მოყვე რა. მოყევი კაცო. არა, არა, სხვა რამეს, აი ცოტა სუფრა რამეს მაგიდა და რამე. მე სამერეო. რამე და იმ. აო, აბა რა, თავისთავად მე პრობლემაა. შე პურბაილიკ დოგებია. გუიჭედა აბა.
ისე ისტორია ხარ, რაც შენ ეს ტრუაში და სხვათაშორის TikTok-ზე გიყურებ ხოლმე და რაღაცა ახალი მიმართულება გაქვს ხო მიგნებ. მიგეცა TikTok, რა ვარ, ხიჩი, ახ სამასკინა TikTok-ია. ხო, რაღაცა ისეთი ისეა. ხო, მაგრამ ხო ბევრი ნახვები გაქვს. კი, კი, სხვათაშორის ბევრი ნახვები. კი ბატონო, და სულ უფრასთან ხარ და რა გავაკეთე? ერთხელ ერთი შეკითხვა მაქვს. ზესტაფონ ახლა სუყავაზე ისა ღვინოზე საუბრობთ. ყავასთან დაკავშირებით რა აზრის ახათ ამდენი ყავი ყავა რო არის და ესე. არა, ესე იგი რაფერ ვართ ახლა ჩვენ ზესტაფონლები ვიცი რომ ყავასთან დაკავშირებით ეს ხوار გვეკარებიან ხოლმე და ყავას გავაკეთეთ სპეციალურად რომ შემევიტყო. მე გასო რესტორანში, აბა მარტო ყავაზე ვარ იგზერია. რა არის ახლა ზესტაფონ შაერია ბინძურია და ყვირია რშუშიანი მოდის მაგრამ ხალხი ვარ რაცხანაირი ხო ის საყვარელი ევა მარჩიელებს ცხოვრობენ აბა რა შენგენაც ვარ ზესტაფონ შელაც ვარ ხო ის კოლორიტების ბუდია ზესტაფონი და კი ბატონო ძანი აბა ოჯახში ანეკდოტი რესტორანზე რესტორანზე უკაცრავად აი ეს დარბაისელი კაცი რესტორანში ზის თამადა აი არაკლი არაფერი ეს უფრას ხო იცი ხო ქართული გემრიელი რა და ახლა განათლებული კაცია რა თქმა უნდა ლაპარაკი წამოდგა და მე მინდა ვერთი ლამაზიო კარგი ტკბილი სადღეგრძელო შემოგთავაზოთ ჩვენი ლამაზი სამშობლოსიო ასე გაზრდილი შვილებისო აი ვინც ყავდაო ვინც დაბადაო აი მე მინდა შოთა ილია კაკის ვაჟას და გალაქტიონის სადღეგრძელო შემოგთავაზოთ და სუფრა ესე მიდის ხე ყველა გარინდული და იქით და აკიდარი დური დურა რაღა აგიტ ორი არიან ორი ტიპი რა. თავისთვის. თავისთვის. ეგეთ გამოწებული ვითომ არაფერი ლოთები რო არა. დასაბალი ტიპი რო დაწევი. მეს უსმენ თან ჭამზე თან თამაზს რო უსმენ. ხო, ვაფშე არ აინტერესებს რა. არც ის შოთა ელიაკი ვაჟა გალაქტიონი არა ისა. და ამ დროს ერთმა რა და მე ორი ახ გაგონილი ქონდა რა და მაგენის მოსვლამდე ვარ გეტკინა ბიჭო არაფერიო აი და თომადა ორი და ეწკინა რა ამხელა ამბავე ბიჭო მაგენი გასაც ხლებოდი და თქვენი დედა ორი ვესე ამდენი ხანია გიყვენ აი არი და თვალი მანამ დარი კითხა ესე ვინარი ორი ლამაზი ჩანგალისტები იყვნენ ესე შენი რა გამახსენ ეს ერთ მეგობარი ყავს ცოტა მაგარი პეცენიკი ვიძია ესე შეჩემა რო უთხრა შეიძლება გული შეუწყდეს და დადის ეს დატანებული ხვეთას და ვატკივი და უგარანაზელია გევიგე რომ უნდა მისული იყო პროქტოლოგთან რა ვამევე შეგვიდი მე უთხრა წამოდი სიცხე რო ყოიც ესე თემა და ბოლო ისეთ სიტუაცია გეჩნდა ექიმი გამოდგა საზოგადოებრივი კაცი ეთყობა ა ტიპი უნდა იცოდე რომ შეჩემაზე რო ახლა გაქთები გლახათ რო გეტყვის კაც პანიკაში წითდება ყვითდება ლურჯდება და ნუ ბოლო ამ რიგის მერე დიდი რიგია და მოუწი ახლა მას და რაფერ ვარ ის ამექის უშვები აქიდან მე უთხე იქნება რაღაც და შევიდა და ხო პლაშიაც ვია სათვალი ასე რომ მიხედავი ხო ხო ასეთი დაშტოვინი ტიპი და იცით და სურათები ხო აქ პროქტოლოგს ის რაგის იმის სურათებია და რო გახედავ სასიას შობა იხედება ისეთი მორიდებული კაცია და შევიდა და ოფლი მოდის აი ექიმო რო შევდივარ სააბაზანოში და აი რაღაც ა ტრაგიკტივა ამან ვეკიმი ჯიგარი მაგაზე და შენიერი, კარგი, მოდი მეორე რაუნდი შევაფასოთ. და გავიგოთ ამჯერად ლურჯი სავარძლიდან დავიწყოთ. 7 ქულა. ვის მერე 7 არც ისე კარგი არ არის, მაგრამ 7 თავისთავად ცოტა არ არის 10 ბალიან შეფასებაში. ნახოთ ყვითელი სავარძელი. შუბი აკოსტიონ და ყოველთვის უნდა ეს იგი ამეტამზე მიდივარ თანავე ასე უნდა მორჩეს გემრიელა ხო ნახოთ ჩვენ თუ გვაწყობს ეს და ჩვენ ჟიურის საერთო ანგარიში გახლავთ 2-2 და დავიწყოთ პირდაპირ მესამე რაუნდი ესე იგი მესამე რაუნდი არის კაპიტნების თამაში, ანუ ვანსკი და შოთიკო ითამაშებენ, თუმცა რა გუნდები ერთვებიან, იწყებს ვანსკი ანეკდოტის მოყოლას, თქვენ ყურადღებით უსმენთ, თუ რაღაც ეტაპზე გამოიცანით ანეკდოტი შეაჩერებს და გააგრძელებთ და
თუ ვერა მაშინ ერთგულას დაკარგავთ. გასაგებია ხო? კი ბატონო. მოკლედ მეგობრებო წესები აგიხსენით და მოდი დაიწყოს შოთიკო, მეხლა და თქვენ ყურადღებით მოუსმინეთ, თუმცა კიდე ერთხელ ხაზს უსმენ რომ თუ კი რამე ისტორია გაგახსენდება სუფრასთან დაკავშირებით, ქუჩასთან დაკავშირებით, არ მოგერიდოთ არც თქვენ, იმიტომ რომ საცხოვრობ თქვენ საცხოვრობდით პოლონეთში ცხოვრობდით. Мере арафери არ ხდებოდა იქ. კი, ხდებოდა. ამიტომ ნუ შეიკავებ თავს თამაშგარე შეგეძლო. ეს კაც გავამხნევოთ ნერვები. გავამხნევოთ. არა. ეს მაგრამ აგაზე მეტი სანერვილო არ მოქცეს მართლა. აგერა ვანსკის დახლოცვა რო არის ესე ციუდა. ალო. აბა მიდი. დავიწყო. ყურადღებით ბიჭებო. მოკლედ ილონ მასკს აქვს დროის მანქანა. აჰა. ვაგეცნობათ. კი, ძალიან ნაცნობი სიტუაცია. ხო და მოკლედ ეს მანქანა აკეთებს ესეთ რაღაცას რა, ახალგაზრდავებს რა, ადამიანებს. და უდგას რიგი რა, ძალიან დიდი რიგი დგას, მიდის 1 2 3 5 და ახალგაზრდავებს და ახალგაზრდავებს ამ ხალხს რა. ამ ინფორმაციას საქართველოსამდე ჩამოაღწია. ხო არ გეცნობათ ბიჭებო. არა. ერთი ძალიან შეძლებული ადამიანი, ხანში შესული ადამიანი დაინტერესდა რა ამ ინფორმაციით რა. ნუ დროის მანქანა ახალგაზრდა ვიქნები რა, კარგია, ფული ბევრი აქვს. თან როგორი ნაშოვნი ფული, იცი აი 90-იანებში ნაშოვნი ფული რო აქვს. აი ესეთი გემრიელად რა, კარგად არის. უბრალოდ მარტო ის უნდა რა, რომ უკვე გაახალგაზრდავდეს მეტი არაფერი და დაადგება ამ ილონ მასკ ჩაადგება იქ, დაადგება რიგში, მიაღწევს და ნუ მოკლედ 10 წლით რო გამაახალგაზრდაო რა. კი ბატონო, გადაიხადა ფული, გაიჩთა ახალგაზრდა, წამოვიდა, კმაყოფილია, დადის, მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე არ მოწონს რა, კიდე უნდა, კიდე ახალგაზრდა უნდა რო გახდეს რა და კიდე ჩაადგება. კიდე ჩავიდა. კიდე ჩავა, ჩაფრინდება, მივა გადაყრის ამ ფულს. 10 წელს კიდე დაიკლებს და წამოვა. კიდე არ მოწონს რა, რამოდენიმე დღის წინ დღის მერე აღარ მოწონს და კიდე უნდა მივიდეს და ბოლოჯერო რა, ბოლოჯერ ჩავალ და всё, ეგ იქნებაო რა. აა დაინახა შეწუხდა რამეჯერ უნდა მომაკითხო ამ კაცმა რა. მოკლედო აი ერთი 20 წელიწო რა მომიკელიო და всё, მეტი აღარ მინდა არაფერიო რა. რა გინდა შედედა შენ რომ მაინც და მაინც პერმათულა გაქციო. ერთი ხა ის ანიმები არ გეცნობებოდა. ამიტომ შეფასდება ეს ანიმები. აბა ვანს არაფერი არ გეცნობებოდა კაცო. რაღაცა ვანსკი რომ მოგובה შეიძლება გამახსენდეს მე რა მე მოგები რა თუ გახსენდება კარგი თამაში მაშინ მოყევი ანეკდოტი შენ რომელი კი ბატონო რა მოკლე ესეთი ხო ხო მოკლე რა მე ექიმო ვიბერებიო და ამა არავის მიდან იმო მოკლე რა რა ერთ მოაცემდნენ ახლა ამის გამოცნობას არ ვიცი მაგრამ მაგრამ ტაქტიკა არის შესანიშნავი ეგ იყო ხო ეგ იყო ვარნულის ხარტული ეგ იყო რიგარეშე არა ადრინდელის ძველი ამბავი რა ეს კაი კაი 90-იანი წლებია კაცი დაიღობა სოფელში გარდაიცვალა ოიც ماشي ერთ სოფელში ხუთ სოფელს ყავდა ერთი მგდელი ხო ერთი მგდელი ყავდა რა ვარი არის ახლა რა ბოლო უნდა მეიყვანონ ეს მგდელი და ეს კაც რო შევიდა მანქანის გასაღების გამო სადანაც გამობრუნდა უკვე 6 კაცის ნორშეცი რა ვარი არის სამი დიხა თქვენ თქვენი მგდელი უნდა მეიყვანოს მე რა ფართობში ყავ დასაჯერი თქვენი და აბა, ვეფტი გაზი, რატომ დაგდელ დაურეგებო? კარგი, მოდი შევაფასოთ მესამე რაუნდი. და გავიკუთ რა ხდება. ყვითელი სავარძლი დაიწყოთ. გახსოვთ ხო 2-2 რო არის? კი, როგორ არა რაცო. 6 ყვითელი სავარძელი 6 მოკლე იყო, მაგრამ მაინც 6 ქულა მოიპოვა. კი ბატონო. ლურჯი სავარძელი შევაფასოთ. აბა შოთიკო. შენი ცოტა მოგრძოალი ცოტი იყო, მაგრამ მანაც 6 ქულა მოიპოვა და რა გინდათ მაგას რა იმას 3-3 გახიდათ. აბა რა არ არის ასე. ამ შემთხვევაში ჩვენ გადაცემაში რა ხდება? ინიშნება დამატებითი რაუნდი. ვა. ეხლა ვი აგიხსნით ყველაფერს მე მაყურებელთან მივმართავ და ვეტყვი რომ დამატებითი რაუნდი. გადამწყვეტი. ესე იგი რა ხდება ბიჭო?
ოთხივე თქვენთაგანი ყვებით ერთ ისტორიას ან ანეკდოტს ან იმას რაც გაგახსენდათ ეხლა ხო კარგად ახარ კი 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 არა გავევარჯიშე ამიტომ უკვე ამ თქვენ მონაყოლ ანეკდოტებს შეაფასებს ჩვენი ჟიური და უკვე გადაწყდება დღევანდელი ჩვენი გადაცემის გამო ჩოტა დროში რო იყოს რა არის პრობლემა რა უს ამბავი ნამდვილი ამბავი რომ რამდენიც გინდა არა რაღაცა ოთხივე ყვებით აუცილებლად მოდი რახა თქვენ უკვე გაგახსენდათ თქვენ დაიწყეთ მას. ესე იგი, დაიწყე, მაშინ მართლა კაი ამბავი აქვს მოსასვენათას. გას კაი კი მათო. ხო, ახლა უყურე რა ხდება? ერთი კოსტა იყო ფოცხერაშვილი, კაი კაცი, მოქეიფე კაცი. მაშინ ფოცხერაშვილი, კაი კაცი. კაი, საზოგადოებრივი კაცი, საჯამადიანი კაცი, სამიცონი, მუშაობდა კომშენის დირექტორი, კომშენი უკვე ახლა ეს აგური, სილა, ეს და ეს კაცი იყო მაგარი მოქეიფე კაცი. ხო და ბოლო-ბოლო გადაწყვიტე, მოქეიფე რო ხარო, ცოლმა უთხრა, მოდი ერთი ბუხარია, ვაშენო, რა იყო? მერე რა გვიშლის ხერს არაფერი არ გვიშლის ცემეც მე ვიდა რომ ცოლმა სახში გაჩერდიო ბიჭო იქ იყავიო როგორც მე იდან ახ ცემენტი სილა ყველაფერი მე იყარი მებუხრე მონახეს კაი კაცი გებრიელი გუთუნაკაც ხო ბუხარს უაკეთებს კაი კაც ამას რა მეფოს გებედი ახლა მე ამცალიო დასხი ახ ეს მუხარი და აშენო აღარ აღარ დასხი აშენ როვარი ეს შენები რო წევიდა კოსტა და მაგარი მოყინული ახ ამის 2 საათი მაგაცე შეუნება სახში გეთება ჩემს და ბუხარი და ბაცა მოიწყველა ეს მაგაცები გასულელებულია რომ შევარდა სახში ბუხარი დაინახა შეანთე უხარშეულები რომ პრეშოთ დამთავრებული არ არის პატარაზია მოყალი ბოლო ბოლო მოუვიდა ამ პოსტას გული და დავაფშე ეს ბუხარი მოარიარა სულ დაწებული დაანგრია გათი და დილა დაანგრია ანუ მოარიარა დაანგრია ხო დაანგრია და მოსახ დაანგვარა ყველაფერი და ბოლო ბოლო გათი და დილა დაანგაცროლი თავს რა არის რა უთხრა უაღა იმ მებუხრეს ვე ხოი ზერა ცოლქრისტე ამერთხელ მიშველი გეხვერწები რა უთხრა ბიჭო რა უთხრაო და რომო უთხარი არ დაგიწყიაო მაგას საჭმელი ხოჯამა გვინო ხოდალი კი უიო აბა ხოდა ბოლო ბოლო ახლა დიდი წევლა კრულის მერე მე ვიდი ეს კაცი მოწესრიგებული და უნდა დაამთავროს ბუხარი გავყარ დინაყა და აგური ისედევს სილა ისედევს ეს მოსუფთავებული ლაპარაც უნდა დაესყო თავიდან ხო აძილია ბიჭო ეს მე ხოდე ვიწყო და უძრა ხახა დედამისი არა ოღონდ ვახშამი რომ ვირთითო ჯეროს საჭმელი ჭამე და დალით მე წახვედი და მე ხვალ დავიწყებ. ვიდედე კაცი ზა. ვირი ნახე. აშენებს, კაროჩე ეს კაცი აშენებს, მაგრამ აფერო დაუძახებს ხო რამდენი მას დადებს. აგუ მოდი ხალბატონო შეხედავ ხო ხო კაცი ბიბოს გوار გავსულელი და გიზედა. დაამთავრა ახლა ეს ბუხარი ამე იყარა და კოსტა იგივე რიცხვი კეიპოს და ახლა მაგთორებული იქნება ბუხარი რა ნაღდია რა წეჭი და კოსტა გამის 4 საათია მორბის კაროჩე და შემოვარდა ეს ბუხარი უკვე ახლა დაგენებული ეს კაცი რაფერ გადისახლა უკან თურმე რო უთხრა ეს ბუხარი ხო უყურებ ახლა რაფერია და მოყანელიო და ქე რომ ეფეებს დამივლია ხო წასულო გა უკან უყურებს ხო უყურებ და ახლა ასე თემა არ გავიდა რომ დაიმახსო შე ხო დაიმახსო რაც კაცი ეიძრა ჯგუაზრი დაიბო რაფერ არ ვაშენეო რა და ბოლო ბოლო იქნება არ იქნება და ხო იცი ახლა ფერას მოხდება და არია რა კოსტა მსულელი მე რა ვერა აშენე თქვენი დედა რას გადამატარეთ ეს თქვენი ბუხარიდან და იგივე დილა გათენ და მევიდეს მე ბუხრები გააუყარებს შეხე და ზუსტად ისე აწყობრა ცოლს ეულა მე ვეღარ ვეთქვიო ცოლმა უთხრა გამორიცხულიაო რა ვიქნება არ იქნება დედამის უთხრა რომ ასე იქნება რაღაც შენ უთხრა მოსუფთავებული მოსუფთავ ზუსტად ისედებს ყველაფერი ფერას უნდა შემევიდე მე ბუხრე შეხედა. კაროჩი რა არ არის კარგად ამბავე და როგორ შემოხედ აღარაფერი აღარ იყო გამეიყურა კარები და გეიქცა და გევიდა 8 თვე. ხო. გევიდა 8 თვე და კოსტა ფოიც მოქეიფე კაცი იყო და ბაზარში არის და ყველს ყიდულობს. რო ყიდულ არ ჩვენს აღვე ჩვენ ყველის არ ჩვენ. არა მოუძგი მე ბუხრე ვერჩი. დახედე გულ. სათხარ შენი დედა ბუხარ უნდა გათარო. მე სადوار შეფენი დედა მაგრამ სახში მივდივარ ბიჭო ვიზახი ბუხარს ვაშენებ ახდო საგიჟეში სამიყვანე წახნა გამევედი შენ დედა ის ლები ბიჭო თუ ბუხარს ვიცხა და ამას უბიგე სადა ლაია დიო სათვა ვამოუშვია საგიჟე მე სადوار შეფენი დედა კარგია კარგი შვედიელი აბა ვანსკი რაგა გახსენ ხა ბიჭო ერთ ვანელი ბაბუა მიუჰაუზენი რა ხო და ლენში ჩავარდიო მეორე მსოფლიო ომის დროს და კაი ყოფა ქცევისთვის ორი კვირა სახში გამომიშვეს. კარგი ყოფა ქცევისთვის გამომიშვეს ორი კვირა სახში და კარგია შენიენ. რო გამომიშვეს ახლა გავიდე ეს ორი კვირა და უკან
ლაბრუნდიო რა და ხელ ზარიელი ხوار წავიდოდიო და იქ აიმართა აბა ეგრევე ქათამიო ჩემ მაცულმა ჩამიწყო მოხარშული ქათამია აბა ჯადისქვილი აბა ყველაფერი მე რა გადავი კიდე ხურჯინი და წავედი კონსლაგერი ჩემი ფეხით ისევე მიმიღესო кайღობა გზებისთვის ყოჩაღი შეერო რა დაბრუნდიო და მეუდა რო შევედით ხა ყველაფერს გამოასპინდით და ბოლო დღეებია ვახ ეს საჭმელი ამ გერმანელ ოფიცრებს გადავეციო რა როგორც ხდებაო ჩვენ ბიჭებსაც რა აგერ საჩუქრა ჩემი სოფლიდან ჩემი სოფლიდან აღგენაცო სოლმოგა ჭადი მოწონებია გიტლერს ნამეტანიო ნამეტანიო და ოფიცერი შემევიდა ობჯო და ძალიან მოეწონა ობჯოშო რა ია შენი ჭადი ამას ახანე მქონდა ჯგუა ნახმარი ერთი ორი გოგორი მე მქონდა შემონახული და ამ კარი ქვედა გავატანე მაგრამ იქნება кай, ოღონდ ის კიდე გამიშვას აღშიო. кайა თუ ცოცხალი ჩამოსინდა მაგას ყვებოდა, შენიანი გამოუშვიათ ფაქტიურად. ხან ბრუნდებოდა მისი მე. ხო. ის გასაბაშოთ მაგან დასვას და ვიდი და ეგ. ხო, ერთად იქ ეიფეს 1-ში და მე გადაფრინდი კრემლში ესე. მაგალითად. აბაშოთი რა გაგახსენდა? აი ხემო მოყვება და მე მოყვება. და მელასო. ნეცი არა, მაგრამ ერთ ინდუელ მილიარდერზე რა. ჰმმ, საერთოდ. ინდუელ მილიარდელია და ყავს დიდი სპილო ყავს რა. სპილო ყავს ბიჭო, ესე დიდი ხორთუმი ყურებს, ძალიან დიდია რა ეს სპილო. ძალიან დიდია, მაგრამ ტირის. ტირის ვერაჩერებენ რა, რაკნას რა ექიმები არ დაასიეს, ის აბა არ შველის არაფერი. კარჩე კონკურსი გამოაცხადა, ვინსო ახ ამ სპილოს გამიცინებსო? მილიონ დოლარს ვაძლევ რა. ეი გოხე ჭიჭიგია. დააცვა ჩაზდა თვითფრინავში წავიდა რა. შემიყვანეთ მე სპილოსთან პროსტა შემიშვით. შეუშვა ბიჭო რაღაცა ჩარჩურჩულა ყურში რა. ბიჭო ატეხა სიცილი ასპილო ვეღარაჩერებენ ახლა. წამევიდა ჭიჭიგი ეღო მილიონი დოლარი, ვсё, სახში. ვეღარაც იცინის უკვე რა, აღარ ტირის. ახლა რო ჩეო სული ცინისო და იქნება რაღაცნაირად თუ დამიწმაროს ვინმე რა. ისავე ტირილი დაიწყოსო მირჩევნიაო რა. კიდე მილიონ დოლარს ვაძლევ. კიდე გაფრინდა ჭიჭიგია. მე მოვარჩენო მაგას რა პრობლემა. აი ოღო უკვირდა ახლა მას და შევიდა ისავე კაროჩე. გამოდის სპილო ტირის უკვე აღარ იცინის ვაფშე. ტირის ტიჯო გაუკვირდა ახლა მას კაროჩე მილიონს დაგიმატებო. როგორდო მითხარიო თუ ზბახარ ჯერ პირველად რა უთხარიო და მერე მეორეთ. პირველად უთხარიო რომ შენზე დიდი მაქო. მეორეთო ვანახე. ესე მოყვები და რაც მე მგონი ყველა ვიცის, მაგრამ მე მეცინება ამ არის. მიდი კაცო მოყვები. ტიპი მივაგ თვალის ექიმთან რა. დამაკლდაო თვალებსო და ვერ ხედავო რა. რა შემიძლია ვერ უყურებიო და. შეგამოწევ ხეხავეო და. აი რა, ემას ხედავო? შეხედა კიო ხედავო. აი ამას თუ ხედავო. კი ხედავო. და აი პანჯერაში გაიხედაო და თას ხედავო? კი ხედავო. აბა იმისიკით მეც ვერ ხედავ შეიძლება. იმისიკით მეც ვერ ხედავ. აი ვანსკის მაგარი შეფასები. აბა ის. კარგი, მოკლედ, დიდი მადლობა, უნდა შევაფასოთ ახლა გადამწყვეტი რაუნდის შედეგები და დავიწყოთ ლურჯი სავარძლით. მაგრამ თქვენ არ გეკონოთ ახლა რომ ამით ყველაფერი მთავრდება სიურპრიზია ხიჩის ჩვენ. ო, რავი, აბაში. 6 ქულა, შენი. თუ ისევ 6 მივიღეთ, ვერ კიდე და აი ნახოთ, მე რა იქნება. ყვითელი სავარძელი. გავატარე. ვასკი და ხიჩი. აბა, ნახოთ. შვიდი, ესე იგი ატომია წარმოძი. საქმე საბოლოო ანგარიში გახლავთ 4-3 ყვითელი სავარძლის სასარგებლოდ. მოკლედ, დღევანდელ გადაცემაში როგორც მივთვით, გამოვლინდა და გამარჯვებული გილოცავთ, ბიჭებო. ახლა კი გადავიდეთ. როგორც ვიცი, შეხოთაშორის ბალეშკო, მაგარი ვიცია. რა და მე მადლობელი ვარ. მე ამას მაინც გავიცროდი, რაღაც გადავეყრებოდი, უეჯველო. ფერმა შოუმ დააჩქარა. კი ბატონო, აი მიდოვას მაგარი შოუ. ეს შევხვდი ამ ადამიანს და ძალიან პოზიტიური ადამიანია, ძალიან ის უშუალო და ეგრევე შევედი ურთიერთობაში და რა ვიცი, ასე მგონია, მიხანია გიცნობა. წარმატებები და იმაში ვერ შეგეჯიბრები რა, 20-ის დავლებმეთ, მაგრამ გემრია. აი ასეთი გადაცემა გვაქვს, აჩნობს საზოგადოებას. კარგი ადამიანებს ერთმანეთს და რას და მოხარული ვარ ძალიან რა. ეხლა ნახე კიდე როგორ შეგიყვარდება, როგორ სიმღერა შეგვისრულებს. სიმღერა, ოღონდ ნახე, მაგრამ აფერანი ხო იცი, მოყარული ზონეზე შემოპადა თუ არა ხა. შენ აბა რაგონია მე როგორ გამომღერალი ხიჩიდი ხო რა გამომიწადე ახი რა შენა ვერ ძვა ჩვენი მეგობარიც მაგაცი და რომელსაც უყვარს სიმღერა
აპლოდისმენტები მას და მიკროფონი სტუდიაში. ჩემი ბიჭო, ჩემი გობა ჩაინიდა, ჩემი ძმა ბიჭი ყაგატა. ესე იგი, მღერი ხარ ჩვენი ჩიტოვიჩის ბახოს სიმღერას, რომელიც ძალიან გიყვარს და TikTok-ზე კარგად გამოგვიდა. ხო, მაგრამ უბრალოდ რომ გამიკეთა, შევაბოჭი მოეძონა ხარს და მაგრამ აქედანაც თუ რამე შემიფასეთა, თუ არა აღარ ვიმღერა საერთოდ. გასვარა, რა, როგორ მღერი შენი? დამჟდარი თუ ფეხს მდგომელა გიყვარს? ამ ეტაპზე დამჟდარი ჩვენი. დამჟდარი. წამოწყალე აუდიტორია, ევიყოლე. მერე თუ ადგე მეცავდები ფეხს. კი ბატონო, მიშველი ახლა რაღაც. აპლოდისმენტები ჩვენი გენციტოდები. და კიდევ ერთხელ შეგახსენებ და დაიმახსოვრეთ, თუ გინდათ რომ ძალიან ბევრი იცინოთ, ყოველ ორ შაბათს, 4 შაბათის ნაცვლად, ზუსტად 22 საათზე გელოდებით, რა თქმა უნდა, ფორმულაზე. დროებით. ეს შეგენა ძროლე. ჩემი ძიდოი აბა რაღაც. ჩემი ზესტაფოლებს, უშინისე გამოვთვერი. რომ დაიწება ნაცალი. Kastuki jibeshi medo Topali medo atsala tsali Kastuki jibeshi medo Topali medo atsala tsali Sikuvaruli ditakun zrule Kuliget visuma shavo Skwaram gizav simsiketes Rasas gizav nashavo რასაც გიზავს ნაშავო ერთა თუკი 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 სიყვარული წავიდა ამ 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 კეიცი რამდენი დრო გავიდა ისევ ისევ შეთარმოვალ და განსხვავებ თავიდა გე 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 ყველები არ ჩამაგდონავიდა თუკი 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 სიყვარული წავიდა ამ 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 კეიცი რამდენი დრო გავიდა ისევ ისევ შეთარმოვალ და განსხვავებ თავიდა გე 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 ყველები არ ჩამაგდონავიდა აკუდაღლა შიშინო ძუნუნუ შიშინო ძუნუნუ ჩემი სიყვარულის ვარადი ჩემი ათინათიო ისეთი კარგი წარჩანახა გავე რომ გავათიო ისეთი კარგი წარჩანახა გავე რომ გავათიო ყველა ხალი ლამაზია იმიერდა მიე გემასვალე ჩაგეხუტე ბატარს თუ ამომტარიე გემასვალე გემასვალე ჩაგეხუტ ბალადეს გემასვალე დარი თუკი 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 სიყვარული წავიდა ამ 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 კეიცი რამდენი დრო გავიდა ისევ ისევ შეთანმოვალ და განსაცდელ თავიდა გე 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 ყველები არ ჩამაგდონავიდა თუკი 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 სიყვარული წავიდა ამ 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 კეიცი რამდენი დრო გავიდა ისევ ისევ შეთანმოვალ და განსაცდელ თავიდა გე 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 ყველები არ ჩამაგდონავიდა Archa Magdona vida Archa Magdona vida